მოგესალმებით მეგობრებო, მე ეხლა ვიწყებ ახალ ობიექტს, ვიმყოფები საბურთალოზე და მოდი ერთად გავიაროთ თუ რა არის გაკეთებული ამ ობიექტზე და გასაკეთებელი რა არის. აი იქ როგორც ხედავთ, ჭერზე გაკეთებული არის გიფსკარტონი, ეგ სამზარეულო სივრცეში ჭერზე ჩასმული არის რელსი. აქეთ მისაღებში შეფუთული არის რიგელები გიფსკარტონით და აი შუაში წავა ბარისოლი. კედლები გალესილი არის გიპერით, ასევე გაკეთებული არის ობიექტზე ელექტროობა. გაკეთებული არის კაფელმეტლახი სამზარეულოში, ასევე გაკეთებული არის სვეტ წერტილში კაფელმეტლახი და როგორც ხედავთ, დასხმული არის თვითსწორებადი და დანარჩენ ნაწილში, აი საძინებელში, მისაღებში და შემოსასვლელში დაიგება ლამინატი. მე ეხლა ამ ობიექტზე რაც უნდა გავაკეთო არის სამალიარო სამუშაოები, დანარჩენ სამუშაოებს კიდე სხვა ხელოსნები გააგრძელებენ. მე ამ ობიექტზე რო შემოვედი, რა თქმა უნდა გადავამოწმებ კედლებს ყვავილით, ნახავ თუ როგორ მდგომარეობაში არის. ასევე გადავამოწმებ შიდა და გარე კუთხეებს ლაზერით და სადაც რა იქნება გასაკეთებელი გამოსასწორებელი, გასალესი იქნება თუ დასაყვავილებელი იქნება, მაგას მერე პროცესში შევხედავ და რაც იქნება გასაკეთებელი გავაკეთებ. აი ჩემი ყვავილა ორნახევრიანი, ამით ვასწორებ კედლებს და კლიენტს ყოველთვის ვაბარებ გასწორებულ კედლებს. მუშაობ ხარისხში და რა თქმა უნდა მიყვარს სისუფთავე და აი ახლა რასაც ხედავთ, ჩემ გემოზე დავალაგებ და დავიწყებ მუშაობას სუფთად. წარმატება მინდა გისურვოთ ყველას, გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე.